წინა ვიდეოში გამოვიყვანეთ აი ეს ორი განტოლება, რომელიც აკავშირებს კონდენსატორის დენს მის ძაბვასთან და ასევე კონდენსატორზე მოდებულ ძაბვას მასში არსებულ დენთან. აი ეს ორი სახე აქვს ამ განტოლებას, ერთი არის ინტეგრალური ფორმით, მეორე არის დიფერენციალური ფორმით და ახლა შევეცდებით მის გამოყენებას კონკრეტულ მაგალითზე და მოდი ამ შემთხვევაში გვექნება აი ეს მარტივი წრედი, რომელსაც აქ ხედავთ, გვექნება ერთი კონდენსატორი დავაწერე აქ C-ს და გვექნება ასევე დენის წყარო, რომელიც უბრალოდ გვაძლევს რაღაც დენს. ამ კონდენსატორს ექნება ტევადობა 1 მიკროფარადის ტოლი. მიკრო არის 10-6 ხარისხად, ანუ მემილიონედი ფარადი და ჩვენი დენის წყარო მოიქცევა შემდეგნაირად, რომ თავიდან, ანუ 0 წამამდე ის იქნება 0-ის ტოლი, ანუ არ გვექნება არანაირი დენი. შემდეგ გვექნება 3 მილიწამის განმავლობაში დენი, რომელიც იქნება 3 მილიამპერის ტოლი. და შემდეგ კვლავ 0-ზე დაეშვება დენის მაგნიტუდა და გახდება ისევ 0. ანუ აი ეს მომენტი არის 3 მილიწამი და ეს მომენტი არის 0 წამი. და შესაბამისად ჩვენი დენი იმოძრავებს საათის ისრის მიმართულებით ამ შემთხვევაში, ანუ აქეთ იქნება მიმართული I. და ჩვენ გვაინტერესებს რა არის ძაბვა, რომელიც აი ამ კონდენსატორზე არსებობს აი ამ შემთხვევაში და რა თქმა უნდა გვაინტერესებს ასევე როგორ იცვლება ის დროში, ანუ რა დამოკიდებულება აქვს ძაბვას დროზე. იმისთვის რომ შევუდგეთ ამ ამოცანის ამოხსნას და იმის გაგებას თუ რა არის ძაბვა, მოდი პირველი ჯერ დავხაზოთ, პატარა ნახაზები გავაკეთოთ დენისთვისაც და ძაბვისთვისაც, რომელიც გაგვარკვევს აი ამ სიტუაციაში. მოდით ეს იყოს დენის გრაფიკი, სადაც აქ გვექნება I და X ღერძი იქნება დრო და როგორც უკვე ნახეთ აი აქეთ მარცხენა მხარეს ჩვენი დენი იქცევა შემდეგნაირად, რომ არის 0-ის ტოლი, შემდეგ არის 3 მიკროამპერამდე, მილიამპერამდე და შემდეგ ისევ ეშვება 0-ზე. ანუ აქ არის 3 მილიამპერი და 3 მილიწამში კვლავ 0-ზე ეშვება და ახლა ჩვენ გვაინტერესებს როგორ გამოიყურება აი შემდეგი გრაფიკი, რომელიც გვეუბნება რა არის ძაბვა და მისი დროზე დამოკიდებულება. მოდი ახლა დავუბრუნდეთ ჩვენს განტოლებას, V-ს განტოლებას და ვცადოთ გარკვევა იმის თუ რა არის V აი ამ რაღაც მოკლე პერიოდის განმავლობაში. პირველ რიგში მოდი სამ ნაწილად გავყვოთ ჩვენი შემთხვევა და განვიხილოთ, როდესაც დრო არის 0-ზე ნაკლები პირველ რიგში. ანუ რა ხდება აი ამ პერიოდში. და მაგ შემთხვევისთვის პირველ რიგში მოდი გადავწყვიტოთ რა არის ჩვენი საწყისი ძაბვა, როდესაც ვართ 0 წამზე და შეგვიძლია უბრალოდ გადავწყვიტოთ, რომ ეს არის 0 ამ შემთხვევაში, ანუ V0 არის 0-ის ტოლი და ასევე როგორც ხედავთ აი ამ გრაფიკზე, სადამ T არის 0-ზე ნაკლები, დენი არის 0-ის ტოლი, ანუ ინტეგრალშიც გვექნება 0. შესაბამისად 0-ის ინტეგრალს დამატებული 0 მოგვცემს ისევ 0-ს, ამიტომ თვითონ V-ც იქნება 0-ის ტოლი და ეს არის იმ შემთხვევაში, როცა T არის ნაკლები 0-ზე. ახლა გადავთ უფრო საინტერესო ნაწილზე, როდესაც არ გვაქვს ნულოვანი დენი, არამედ გვაქვს ეს რაღაც ნაბიჯი, რაც დენს ხდის 3 მილიამპერს. და ამ შემთხვევაში ისევ საწყისი დენით რო დავიწყოთ, საწყისი დენი, ანუ საწყისი ძაბვა უბრალოდ V0 არის კვლავ 0-ის ტოლი, რადგან აი ამ მომენტში იყო 0. შეგვიძლია აღვნიშნოთ უკვე V-ს გრაფიკზე. და ახლა უყურებთ T-ს, როცა ის არის 0-ზე მეტი, მაგრამ ნაკლები 3 მილიწამზე. და მოდი ამ შემთხვევაში ვცადოთ V-ს გაკება. V უდრის 1 მეცეთს, ინტეგრალი 0-დან T-მდე. I ვიცით, ასევე ის არ არის დამოკიდებული დროზე, ის არის მუდმივა აი ამ პერიოდის განმავლობაში, ანუ აქ გვექნება უბრალოდ 3 მილიამპერი. დიტავ და ამ ყოველთვის უნდა დავუმატოთ ჩვენი საწყისი ძაბვა, რომელიც შევთანხმდით, რომ არის 0.
და აქ უკვე რიცხვებით შეგვიძლია ჩავსვათ. პირველ რიგში ეს 3 მილი-ამპერი გამოვა ინტეგრალიდან და გვექნება 3 მილი-ამპერი გაყოფილი ტევადობაზე, რომელიც არის 1 მიკროფარადი. და შემდეგ გვექნება ინტეგრალი 0-დან t-მდე d-ტაუსი, რომელიც უბრალოდ მოგცემს t-ს. 3 მილი-ამპერი შეფარდებული 1 მიკროფარადთან გამრავლებული t-ზე. და მივიღეთ ასეთი წრფივი დამოკიდებულება დროზე, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენი ძაბვა დაიწყებს 0-დან და შემდეგ წრფივად განაგრძობს ზრდას. აი ამ დროის განმავლობაში, 3 მილიწამის განმავლობაში. და ახლა შეგვიძლია ეს საბოლოო განტოლება გავამარტივოთ და გავიგოთ რა მნიშვნელობას მიიღებს ძაბვა მას შემდეგ რაც 3 მილიწამი გავა. და ამისთვის პირველ რიგში აი ამ 3 მილიწამს და 1 მიკროფარადს გადავწერ შემდეგი ნოტაციით, აქ მექნება 10 ხარისხად -3 ამპერი შეფარდებული 10 ხარისხად -6 ფარადზე გამრავლებული t-ზე და საბოლოოდ გვექნება აქ 3000 ეს პლუსი გავაპლუსოთ შეგვიძლია გვექნება 3000 ამპერი შეფარდებული ფარადზე გამრავლებული დროზე. და ამ შემთხვევაში ახლა უკვე შეგვიძლია ჩავსვათ ეს 3 მილიწამი ამ განტოლებაში და გავიგებთ რა არის ძაბვა აი ამ მომენტში. ანუ ფორმალურად მაინც მოდი ჩავწეროთ 3 მილიწამის შემდეგ ძაბვა გვექნება 3000 ამპერი შეფარდებული ფარადთან გამრავლებული 3 მილიწამზე, რაც არის უბრალოდ 3 გამრავლებული 10 -3 ხარისხად წამი. და ეს ნოლები შეიკვეცება 10 -3 ხარისხთან და საბოლოოდ გვექნება უბრალოდ 9 ვოლტი. 9 ვოლტი არის ძაბვა აი ამ მომენტში. და ახლა დაგვჭირდა მესამე ნაწილი, რაც შეეხება დროს, როდესაც დრო არის მეტი 3 მილიწამზე. და რადგან ვიცით, რომ როდესაც დრო 3 მილიწამზე მეტია, ჩვენი დენი არის 0-ის ტოლი კვლავ, ანუ აი ამ ადგილას დენი 0-ის ტოლია. ვარაუდობთ, რომ ბევრი დრო არ დაგვჭირდება, ანუ არ დაგვჭირდება ამდენი ადგილი ამოხსნისთვის და აი აქვე შევეცდები ჩავატიო, ანუ ეს არის შემთხვევა, როცა t არის მეტი 3 მილიწამზე. და ამ შემთხვევაში ასე ვიცით, რომ i არის 0-ის ტოლი. შესაბამისად v უდრის 1 შეფარდებული c-სთან ინტეგრალი ic მოგცემს 0-ს, რადგან i არის 0, ანუ აქ გვექნება 0 და მას უნდა დავუმატოთ საწყისი ძაბვა. ამ შემთხვევაში ოღონდ საწყისი ძაბვა არის ძაბვა, რომელიც ქონდა 3 მილიწამის შემდეგ და ზუსტად ეგ არის რაც ვიპოვეთ აქ. 9 ვოლტია 3 მილიწამის შემდეგ ძაბვა კონდენსატორზე და გამოგვივა რომ VT ამ შემთხვევაში, ანუ როდესაც T არის 3 მილიწამზე დიდი, უდრის 9 ვოლტს და აი გრაფიკით შეგვიძლია ამ წამს და ახლა დავასრულოთ უკვე, რადგან ვიცით რომ ეს ძაბვა შენარჩუნდება. ანუ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში რაც მოხდა არის რომ თავიდან კონდენსატორში არ იყო არავითარი მუხტი და არ იყო არავითარი ძაბვა, შემდეგ რადგან დენმა დაიწყო მოძრაობა და კონდენსატორს გააჩნია ტევადობა მუხტების, ეს მუხტები დაიდია, კონდენსირდა შეგვიძლია ვთქვათ და წარმოშო რაღაც ძაბვა, რომელიც 9 ვოლტის ტოლი იყო და შემდეგ მას მერე რაც დენი აღარ გადიოდა კონდენსატორში ეს ძაბვა მაინც შეინარჩუნა. და რეალურად ამ მაგალითის სამყაროში ეს ძაბვა თუ მეტი დენის ჩართვა გამორთვა აღარ მოხდება, მუდმივად იქნება შენარჩუნებული. რეალობაში კონდენსატორები კარგავენ ხოლმე შენახული მუხტების რაღაც ნაწილს ნელ-ნელა, ამიტომ რა თქმა უნდა ვერ შენარჩუნდებოდა რეალურ ცხოვრებაში. და აი ამ გრაფიკებზე შეგვიძლია ახლა დავინახოთ რა იყო კონდენსატორის ძაბვის რეაქცია, როდესაც დენის პულსი გაუშვით წრეში.